გიხსენებთ, რუსი რუსების შემოსვლაზე, მასობრივად შემოგინებაზე ქვეყანაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ძალიან ბევრი ადამიანი არის შემოსული რუსეთიდან და ისინი გარკვეულ ბიზნესებსაც იწყებენ და გეოგრაფიულ ბიზნესებსაც უწევენ ერთგვარ კონკურენციას. თუ ფიქრობთ, ხელისუფლების პოლიტიკა მიმართულებით ზედმეტ ლოიალური რომ არ არის და პირიქით, ჩვენ მივესალმებით ტურისტების შემოდინებას. ეს შეიძლება იყოს რუსები, შეიძლება იყოს უკრაინელები, შეიძლება იყოს ბელორუსები. ყაზახები სხვადასხვა ქვეყნებიდან არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. რაც უფრო მეტი ტურისტი იქნება, ეს რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის, ბიუჯეტისთვის, ეკონომიკური განვითარებისთვის, ახალი სამუშაო ადგილების შექმნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება კონკურენციას, რა თქმა უნდა ბიზნესს ჭირდება კონკურენცია იმისთვის, რომ განვითარდეს და წინ წავიდეს.